მოგესალმებით. დღეს 20 მაისია, უყურებთ კურიერს. საათზე ახალ ამბებს მარიკა გოცირძე გაგაცნობთ. უკრაინაში გარდაცვლილი ქართველი მებრძოლი რატი შურღაია სამშობლოში ჩამოასვენეს. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დაღუპულის ოჯახის წევრები, ახლობლები და რიგითი მოქალაქეები შეიკრიბნენ. რატი შურღაია უკრაინის ქალაქ იზიუმთან დაიღუპა ოჯახის ინფორმაციით, მან ერთ-ერთი ბრძოლის დროს მძიმე დაზიანებები მიიღო და კანტუზია განუვითარდა, მაგრამ მკურნალობა არ დაასრულა და საომარ მოქმედებებში მონაწილეობის მიღება განაგრძო, რის გამოც მდგომარეობა გართულდა და ექიმებმა მისი სიცოცხლის გადარჩენა ვეღარ შეძლეს. პირველადები დაიჭრა ესენი მე ვიცი რომ საავადმყოფოში წაიყვანეს ერთი იყო ძლიერ დაჭრილი ორი დაიღუპა მან დატოვეს საავადმყოფო წამოვიდნენ ადრე მესამე დღეს როცა სამი კვირა უნდა ყოფილიყვნენ საავადმყოფოში ხო და რო კითხე რომ დედი გემკურნალა ისე მეთქი არაო ბიჭებიო სპეცოპერაციაზე მიდიანო და მეო მაგათთან უნდა ვიყო არის კაცი არა ნამდვილად არ ყოფილა მაგრამ მოწოდებით იყო სულიერად ესეთი ომში არ იყო ეს პირველად მოხდა მოხალესე წავიდა როგორც ასეთი უკრაინელი ყავდა მეუღლეს უკვე ყველას ასე ცნობილია სულის კვეთება კიდე როგორც გამომჟღავნდა ყველაფერი უკვე გმირულა ჩაიდინა იმიტომ რომ ყოველთვის ეძახდა რომ მე ორი სამშობლო მაქო როგორც საქართველო ისე უკრაინაო ორი ომიაო როგორც საქართველოსთვის ისე უკრაინისთვისო გადამწყვეტიო და ნუ რა ვიცი ასეთი სულის კვეთება ქონდა და წავიდა უკრაინაში ომის 86-ე დღეა. უკრაინის გენშტაბის ცნობით ოკუპანტებმა ზოგიერთ რაიონში შეტევითი ოპერაციები გააძლიერა. უკრაინის შეიარაღებული ძალების ნაწილებმა გასულ დღეღამეში ქვეყნის სამხრეთ ნაწილში 40 ოკუპანტი და საბრძოლო მასალების საცავი გაანადგურეს. ადგილობრივი ხელისუფლების ინფორმაციით რუსეთი ზაპოროჟიეში არ უშვებენ ევაკუირებულ მოქალაქეებს. რუსეთის ძალებმა დაბომბებს დნეპროპეტროვსკის ოლქი არიან დაშავებულები. გაეროს განვითარების პროგრამა კი აცხადებს, რომ თუ რუსეთი თავდასხმებს განაგრძობს, უკრაინის მოსახლეობის 90% შესაძლოა სიღარიბეში აღმოჩნდეს. აზოვის პოლკის მეთაურის მოადგილე აცხადებს, რომ პოლკის მეთაურები ფოლადის ქარხნის ტერიტორიაზე რჩებიან და განაგრძობენ გარკვეულ სამხედრო ოპერაციებს. პალამარი არ საუბრობს ოპერაციის დეტალებზე, თუმცა ტელეგრამში გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში მსოფლიოს და უკრაინას მადლობას უხდის. მანამდე რუსულ მედიაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ აზოვის პოლკის მეთაურის მოადგილე ქარხნიდან გაყვანილი იყო. რუსული სახელმწიფო მედია ვრცელებს კადრებსაც, რომელშიც მათი თქმით აზოვსტალიდან გამოყვანილი ჯარისკაცების მკურნალობაა. ომის 85-ე დღეა. მე და მეთაურობა აზოვსტალის ქარხნის ტერიტორიაზე ვართ. გრძელდება გარკვეული ოპერაცია, რომლის დეტალებზეც მე არ ვისაუბრებ. მადლობა მთელ მსოფლიოს, მადლობა უკრაინას. შევხვდებით. დონბასში არსებული ვითარება არის ჯოჯოხეთი და ეს არ არის გაზვიადება. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა განაცხადა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ტრადიციულ ვიდეო მიმართვაში ბოლო 24 საათში, მხოლოდ სევერო-დონეცკში 12 დაღუპულისა და ათობით დაჭრილი შესახებ ისაუბრა. უკრაინის პირველი პირის განცხადებით მუდმივი იერიშები ხორციელდება ოდესის რეგიონში ცენტრალური უკრაინის ქალაქებზე. ზელენსკი ამბობს, რომ ამ აგრესიას შეუძლებელია ჰქონდეს სამხედრო განმარტება. უკრაინის შეიარაღებული ძალები აგრძელებენ ხარკოვის გათავისუფლებას, მაგრამ დონბასზე ოკუპანტები ცდილობენ უფრო მეტად გაზარდნოს ეწოლა. იქ არის შოჯოხეთი, ყველანაირი გადაჭარბების გარეშე. სასტიკი და სულიად უაზრო გახდა სევერო-დონეცკის დაბომბვა. იქ ერთ დღეში დაიღუპა 12 ადამიანი, ათობით დაიჭრა. გრძელდება ჩვენი სხვა ქალაქების დაბომბვა საავიაციო და სარაკეტო დარტყმებით. ეს არ არის მხოლოდ საომარი მოქმედებები. ეს არის გააზრებული მცდელობა, მოკლან რაც შეიძლება მეტი უკრაინელი და დაანგრიონ რაც შეიძლება მეტი სახლი, საწარმო. ეს არის ის, რასაც მიენიჭება უკრაინელი ხალხის გენოციდის კვალიფიკაცია და ამის გამო ოკუპანტები წარდგებიან სასამართლოს წინაშე. უკრაინაში რუსი სამხედრო დამნაშავის წინააღმდეგ პირველი სასამართლო პროცესი უკვე დაიწყო და ეს დასრულდება საერთაშორისო ტრიბუნალის ფარგლებში სამართლიანობის სრული აღდგენით. ამაში დარწმუნებული ვარ. ჩვენ ვიპოვით და პასუხისგებაში მივცემთ ყველას, ვინც გასცემს და ახორციელებს დანაშაულებრივ ბრძანებებს. თავისუფლებისთვის ომში რომ გავძლოთ, გჭირდება სწრაფი და საკმარისი ფინანსური მხარდაჭერა. ეს პარტნიორების მხრიდან მხოლოდ ხარჯები და საჩუქარი არ არის. ეს არის მათი შენატანი საკუთარი უსაფრთხოების უზრუნველყოფაში, რადგან უკრაინის დაცვა ნიშნავს პარტნიორების დაცვას ახალი ომებისა და კრიზისებისგან, რომელთა პროვოცირებაც რუსეთს შეუძლია.
ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა მხარი დაუჭირა უკრაინისთვის 40 მილიარდი დოლარის ოდენობით ფინანსური დახმარების გამოყოფას 86-11-ის წინააღმდეგ თავი შეიკავა ორმა სენატორმა. თანხის დიდი ნაწილი უკრაინისთვის სამხედრო დახმარების გადაცემაზე დაიხარჯება. ამასთანავე ჯო ბაიდენის ადმინისტრაციამ უკრაინას 100 მილიონი დოლარის სამხედრო ტექნიკაც გამოუყო. ამ საკითხზე განცხადება პენტაგონში გაკეთდა. Another $100 million. 100 მილიონი დოლარის დახმარების პაკეტში იქნება ჰაუბიცები, ტაქტიკური მანქანები, საარტილერიო მილები და კონტრსაარტილერიო რადარები. ზუსტ თარიღს ვერ გეტყვით, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან მალე გაიგზავნება უკრაინაში. რუსეთის შეჭრის შემდეგ 4 მილიარდი დოლარის დახმარება გამოყავით უკრაინისთვის. 2014 წლიდან კი საერთო ჯამში შეერთებულმა შტატებმა 6 მილიარდ დოლარზე მეტი დახმარება გამოყო და ჩვენ ვაპირებთ გავაგრძელოთ მუშაობა მოკავშირეებთან და პარტნიორებთან, რათა განვაგრძოთ მათთვის დამატებითი შესაძლებლობების უზრუნველყოფა. ამერიკა რუსეთს სურსათის იარაღად გამოყენებაში სდებს ბრალს. ამის შესახებ განცხადება სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე გამოსვლისას გააკეთა. მისი თქმით, მსოფლიო სასურსათო კრიზისზე პასუხისმგებლობა მოსკოვს ეკისრება, რომელიც ამ გზით უკრაინელი ხალხის სულისკვეთების გატეხვას ცდილობს. ბლინკენი აცხადებს, რომ გაერომ უნდა იტვირთოს პასუხისმგებლობა ამ კრიზისის გადასაჭრელად, მან მოუწოდა გაეროს წევრ ქვეყნებს გაზარდონ ზეწოლა რუსეთზე. რუსეთი ცნუ ინფორმაციას ავრცელებს, როდესაც საერთაშორისო საზოგადოების მიერ დაწესებული სანქციები მოჰყავს გლობალური სასურსათო კრიზისის გამწვავების მიზეზად. სანქციებს არ დაუბლოკავთ შავი ზღვის პორტები, სადაც საკვებით სავსე გემებია გაჭედილი. სანქციები არც უკრაინის გზებსა და რკინიგზას ანადგურებს, ამას რუსეთი აკეთებს. შეწყვიტეთ შავი და აზოვის ზღვების ბლოკადა. მიეცით უფლება, რომ უკრაინიდან მომავალი ხომალდები და სატვირთოები, რომლებსაც სურსათი გადააქვთ, თავისუფლად გადაადგილდებოდნენ. ნუღარ ბლოკავთ საკვებისა და სხვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რესურსების ალყაში მოქცეული უკრაინული ქალაქების მოსახლეობისთვის მიწოდებას. ამ ომის წამოწყების გადაწყვეტილება მხოლოდ კრემლისაა. თუ რუსეთი ხვალ შეწყვეტს ბრძოლას, ომი დასრულდება. თუ უკრაინა შეწყვეტს ბრძოლას, უკრაინა აღარ იქნება. პრეზიდენტი ჯო ბაიდენი შვედეთის პრემიერ-მინისტრს და ფინეთის პრეზიდენტს თეთრ სახლში შეხვდა. ამერიკის პრეზიდენტმა გამოხატა მხარდაჭერა შვედეთისა და ფინეთის ნატოში გაწევრიანებაზე და თქვა, რომ ეს მნიშვნელოვანი დღეა. ლიდერები იმედს გამოთქვამენ, რომ მათი ქვეყნები ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსში მალე გაწევრიანდებიან. Today I'm proud to welcome. სიამაყით მივესალმები და უდასტურებ შეერთებული შტატების მტკიცე მხარდაჭერას ორ დიდ დემოკრატიულსა და ორ ახლო მაღალკვალიფიციურ პარტნიორს, რათა შეუერთნენ ყველაზე ძლიერ თავდაცვით ალიანსს მსოფლიოს ისტორიაში. ყველა სახელმწიფოს აქვს უფლება გადაწყვიტოს საკუთარი უსაფრთხოების საკითხი. ნატოში ახალი წევრების მიღება არც ერთ ქვეყანას არ ოქმნის საფრთხეს. არასდროს ყოფილა ასე. ნატოს მიზანია აგრესიის წინააღმდეგ დაცვა. აგრესიის წინაშე ნატო არ შესუსტებულა და არ დაყოფილა. ის გაძლიერდა და უფრო ერთიანი გახდა. გასული თვეების განმავლობაში ჩვენ საუკეთესოდ ვაჩვენეთ ტრანსატლანტიკური ერთობა და ძალა. ჩვენ ერთად ძლიერად ვუპასუხეთ რუსეთის აგრესიას და უზრუნველყავით უპრეცედენტო დახმარება უკრაინისთვის. რუსეთის სრულმასშტაბიანი აგრესია სუვერენული და დემოკრატიული მეზობლის წინააღმდეგ იყო წყალგამყოფი მომენტი შვედეთისთვის. ჩემი მთავრობა მივიდა დასკვნამდე, რომ შვედეთის მოსახლეობის უსაფრთხოება უკეთესად იქნება დაცული ნატოს ალიანსში. ყველა მოკავშირის ძლიერი მხარდაჭერისა და ჩვენი წევრობის სწრაფი რატიფიკაცია ის იმედი გვაქვს. NATO will also be stronger. Russia's war in Ukraine has 24 თებერვალს ნიღბები ჩამოიხსნა და ჩვენ მხოლოდ ომის ცივ სახეებს ვხედავთ. ომმა უკრაინაში შეცვალა ევროპისა და ჩვენი უსაფრთხოების გარემო. ფინეთი დგამს ნაბიჯებს ნატოს წევრობისკენ არა მხოლოდ საკუთარი უსაფრთხოების დასაცავად, არამედ ტრანსატლანტიკური უსაფრთხოების გასაძლიერებლადაც. ნატო არის თავდაცვითი ალიანსი და არ წარმოადგენს საფრთხეს ვინმესთვის. ამასთანავე არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამჟამად მამაცი უკრაინელი ხალხი იბრძვის არა მხოლოდ თავის თავისუფლებისა და დემოკრატიისთვის, არამედ ჩვენი საერთო უსაფრთხოებისთვის. ფინეთი ევროკავშირთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად მტკიცედ დგას უკრაინის გვერდით. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მალტელ კოლეგას შეხვდა. შეხვედრაზე მინისტრებმა ორი ქვეყნის ურთიერთობა განიხილეს. მალტის ნომერ პირველმა დიპლომატმა გამოხატა საქართველოს მხარდაჭერა ევროპული მისწრაფებების და მომავლის მიმართ. კოლეგებმა ასევე განიხილეს ევროპული ინტეგრაციის პროცესში მალტის გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობაც. მიმოიხილეს რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო და გამწვევები. განსაკუთრებით კი ხაზი გაესვა მალტის ურყევ მხარდაჭერა საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ.
სასამართლო პროცესი 7 ნოემბრის საქმეზე საბარავდოდ ბრალდებულის გარეშე ჩატარდება. მიხელ სააკაშვილი პროცესს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ დაესწრება. საქმის განხილვა მტკიცებულებათა გამოკვლევის ეტაპზეა. ყოფილ პრეზიდენტს 7 ნოემბრის საქმეზე ბრალი სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტებისთვის აქვს წარდგენილი. საქმეში ხელისუფლების კიდევ 4 ყოფილი მაღალჩინოსანი ფიგურირებს. გამოკვლევის ეტაპზე ვიმყოფებით, თუმცა შუამდგომლობების დაყენების საშუალება მოგვეცემა თუ არა, ეს არის დამოკიდებული იმაზე, შეძლებს თუ არა თავად პრეზიდენტი პროცესზე გამოცხადებას, ან როგორი დამოკიდებულება იქნება მას პროცესის გაგრძელებასთან დაკავშირებით მისი დასწრების გარეშე. არ მაქვს ინფორმაცია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ და შესაბამისად დანიშნულ პროცესზე ის მოახერხებს თუ არა გამოცხადებას სამწუხაროდ არ ვიცი. Курдул самқаровстан кавширისთვის დაკავებულების აღკვეთის ღონისძიებაზე სასამართლო დღეს იმსჯელებს. მასშტაბური სპეცოპერაციის შედეგად თბილისში, აჭარაში, იმერეთსა და სამეგრელოში ჯამში 9 პერი დააკავეს, 7 კი ბრალი დაუსწრებლად წარუდგინეს. გამოძიების ინფორმაციით ბრალდებულები აწყობდნენ ქურდულ გარჩევებს, იღებდნენ სხვადასხვა გადაწყვეტილებს, მათ შორის სასტიქსაც და სანაცვლო თანხებს ითხოვდნენ. დაკავებულების ნაწილი ბრალს არ აღიარებს და დუმილის უფლებას იყენებს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მათ 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ქნება, ესე იგი, ახვეთი ღონისძიება, ბრალდების ხარე ეთხოს პატიმრობას და ჩვენ ვთქვით პატიმრობის ახვეთი ღონისძიების გარეშე დატოვებას, ვინაიდან აღწნობთ თავს თამაშავე. ვაპირებთ, რომ პიროვნება გათავისუფლდეს პასუხისმგებლობისაგან, იმიტომ რომ მართლა არ არის დანაშაულის ნიშნები მის ქმედებაში. Арасцори паркиრებისთვის санкციების გამკაცრებაზე საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში დღეს იურიდიულ კომიტეტზე პირველი მოსმენით გადის. პროექტის თანახმად 10 ლარიდან 50 ლარამდე იზრდება ზოგადად პარკირების წესის დარღვევა. ორმაგდება ჯარიმა შშმ პირებისთვის განკუთვნილ ადგილებში გაჩერებისთვის. ტროტუარზე პარკირებული ავტომობილი კი დაუყოვნებლივ დაექვემდებარება ევაკუაციას. ქართული ოცნების გუნდის მიერ წარდგენილ ამ ინიციატივას ოპოზიციის ნაწილის მხარდაჭერა არ ექნება. როცა ქართული ოცნება მოვიდა, პირველი თქვეს, რომ სიტი პარკი არ მუშაობს, არ აწყობს პარკირების ზონებს, არ შემოაქვს თანამედროვე ტექნოლოგიები პარკირების სივრცეებთან მოწყობასთან დაკავშირებით და დიდია ეს გადასახადები ამბობდნენ, ასევე დიდია ჯარიმები და ჩვენ ვნახეთ, რომ სულ რამდენიმე წელი დაჭირდა ამ ყველაფერს, რომ რასაც აკეთებდა სიტი პარკი, იმაზე უფრო ორგანიზებულად, იმაზე უფრო წარმატებით გაეგრძელებინა ხალხის ძარცვა ქართული ოცნების ხელისუფლებას. ჯარიმების გაზრდას ხარს ვერ დაუჭერ, იმიტომ რომ ისედაც მძიმეა სოციალური ფონი. აუცილებელია გარკვეული კატეგორიის დარღვევების და ჯარიმების ზრდა. ეს არის მაგალითად შშმ პირთათვის განკუთვნილ ადგილას სხვა ტიპის ავტომობილის განთავსება, მაგალითად ველობილიკების გადაკვეთა, მაგალითად ფეხმავლების გზაზე მანქანის პარკირება. ეს ყველაფერი, ამ ყველაფერზე ჯარიმა იზრდება და საბოლოო ჯამში იზრდება იმისთვის, რომ პარკირების სისტემა გახდეს ბევრად უფრო გამართული, არ ხდებოდეს დარღვევები სისტემატურად. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. დღის მნიშვნელოვან სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ ჩვენს ვებგვერდზე კურიერი პირდაპირ ეთერში 11:00-ზე დაბრუნდება.